მოგესალმებით, დღეს განიბოქსება 220 ლარიანი შეკვეთა, რომელიც გამოიყურება ესე, გაიტესტება და ინახება მთლიანად სრულყოფილად ვიდეოში, თუ რა, როგორ და რისთვის გამოიყენება ეს რაღაც. მოკლედ ეს არის blow-off-ი, რომელიც უბერავს, ანუ შეუძლია გამოიმუშაოს აირის მაღალი წნევა და გამოიყენება ძირითადად ისეთ საქმეებში, როგორც არის ავტომობილის მარტივად გამშრალება, მტვერის გაფანტვა, გადახვეტვა სარემონტო სამუშაოებზე და ასე შემდეგ. ძალას ეხა თვითონ ნახავთ და შეაფასეთ. ესე. აი კიდე რაში გამოიყენება ჩვენი blow-off-ი. თხოვნა არის უბრალოდ თუ ეს ვიდეო YouTube-ზე შევდებათ, დაგვასაბსკრაიბეთ..